Salam, je suis d'obus, tu le passes au mégobrego. Immédiat, la modèle mi Adamien, le chemin qui devait d'avoir été préventé. Ash to Hangzli, Dalian Mukale, live, minda Chautero, Asuhi, minda Gatsi, Mimartas, Romelis Garcela, Sakatolos Piro, le président, Zviad Gamsahurdias, Vajma, გიორგი გამსახურდია. მოკლედ დავინახო ვინმე რომ შემოვიდა და დავიწყოთ. არის ვინმე უკვე შემოსული? მოკლედ მეგობრებო, რა ვიცი ხოლმე ჩვენთვის, აი ვინც ეროვნული მოძრაობიდან და კანონიერი ხელისუფლებიდან, ხელისუფლების წარმომადგენლები ვარ და ამდენი ბრძოლებიდან მოდივართ, ძალიან პირადად ჩემთვის ძალიან ცუდად იმოქმედა ალიაში გამოქვეყნებულმა გიორგი გამსახურდიას აი ამ მიმართვამ საზოგადოებისადმი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის პირველ რიგში პირველი საზოგადოების უპატივცემლობა და მე რა თქმა უნდა მამისადმი და თვითონ მერაბ კოსტავასადმი ასევე ძალიან დიდი შეურაცხყოფა. აი მე ახლა წაგიკითხავთ უბრალოდ და მე გავსაჯოთ რა. გიორგი გამსახურდიამ ალიასში, გაზეთ ალიასში გამოაქვეყნა ასეთი მიმართვა, საზოგადოებას მოუწოდა 2024 წლის არჩევნებში, ვისთვისაც ძვირფასია ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას იდეალები მოვიდნენ არჩევნებში და მხარი დაუჭირონ ქართულ ოცნებას, რომ გესმით? ეხლა ნუ რომელ იდეალებზია საუბარი? მე ვერ ვავლებ ვერანაირ პარალელებს. აი რანაირი პარალელი უნდა გავავლო, ვერ ვიგებ მე და იქნებ ამიხსნა რა, აგვიხსნას თვითონ, რა ვიცი, ალბათ ნახავს ამ ჩემს ვიდეოსაც და ძალიან დიდ პატივცემ თვითონ ამ ოჯახს ეხლა წარმოედგინეთ. мама ჩემი შემდეგ ზვიად გამსახურდიაზე მეტად არავინ არ ყარებია, იმიტომ რომ იმდენად როგორც мама ისე მექცეოდა და იმდენი დახმარება გაწეული ჩემთვის და მეც იმდენი ბრძოლამა გაკეთებული ზვიად ეს გულისთვის, ნებისმიერ დროს შემეძლო თავი გადამედო სასიკვდილოდ, ხო? და ნუ არ ვიცი ეხლა, იდეალები ამ ხალხისა იყო, ძირითადი იდეალი იყო სამშობლოს თავისუფლებისათვის ბრძოლა, რომელიც მერხიდან ჩაიფიქრეს და თავი ჩიაკლეს ამ ყველაფერს, არაფერი არ დაუზოგიათ, რომ იტყვიან, აი ტუფლი არ უყიდიათ თავისთვის, ისე იბრძოლეს და ისე შეაკლეს თავი სამშობლოს თავისუფლებას. ხო და ეხლა მათთვის იდეალი ფული არ ყოფილა, ეხლა ოცნების იდეალი არის ფული. აქ თავდება ყველაფერი, მათ არანაირი სხვა იდეალი არ აქვს, ხელისუფლებაში ყოფნა და დიდი ფული, რაც 360 გრადუსით განსხვავდება. მე არ ვიცი, მე ვერ ვაკავშირებ გიორგი რას როგორ აკავშირებს ამ იდეალებს. ეს იდეალები არის დიდი შეურაცხყოფა, ეხლა დააკავშირო აი ამ ქოცურ რაღაცა იმასთან, მართველობასთან. ადამიანი საერთოდ მორალური არსებაა, რაც იმას გულისხმობს, რომ იგი უპირველესად იმუზენა ეს ნეობრივ კანონებს ემორჩილება, რომელსაც მას სინდისი კარნახობს. აი არ ვიცი ეხლა რა, არ შეიძლება ეხლა, რა ვიცი ეხლა, აი რა აქ რა ისინი რომელი კანონზომიერები დავაკავშირო ესე, მე ვერ ხვდები უბრალოდ. აი რას გულისხმობს გიორგი, რომელი იდეალების პატივისცემაა და დაცვა ის, რომ ხვალე გავიქცე და ქართულ ოცნებას მივცე ხმა. ეხლა მე უბრალოდ არ გავაგრძელებ ამ ვიდეო ლაივს დიდხანს, რამოდენიმე შეკითხვას დაუსვავ გიორგის. პირველი, 13 წელია აი რომელი მთავრობის ხარდაჭერისთვისაც, ხარდაჭერისკენაც თქვენ მოუწოდებ საზოგადოებას, 13 წელია ხელისუფლებაშია, ხო? რატომ არ გამოიძია მამათქვენის მკვლელობა? აი ეს არის ფუნდამენტური ერთ-ერთი შეკითხვა. საქართველოს რესპუბლიკის პირველი პრეზიდენტის მკვლელობა რატომ არ გამოიძია? განა ვერ გამოიძია, რატომ არ გამოიძია?
ამაზე ჩვენ გვინდა პასუხი მივიღოთ. მეორე, ამ 13 წლის განმავლობაში რატომ არ აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა 9 აპრილი, რომელიც არის ნამდვილად კონსტიტუციურადაც დადასტურებული და პირველ გვერდზე წერია, რატომ არ ღებს დღევანდელი არსებული რეჟიმი, დამნაშავე რეჟიმი, კონსტიტუციას, თავად სახელმწიფო რატომ არ ღებს და რატომ არ აღნიშნავს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს 9 აპრილს? და რატომ აღნიშნავს 26 მაისს, რომელიც კონსტიტუციაში საერთოდ ნახსენები არ არის? სულ მცირე რა სიტყვის სხვადასხვა ქვეყნის ელჩები. ესენი რას აღნიშნავენ, კაცო, და რატომ არ აღნიშნავენ ამ 9 აპრილს? ხო, ყველას გაუჩნდება კითხვა რა. ეს ყველაფერი, ბატონო გიორგი, ხომ არ არის მამათქვენის სიძულვილით ან გარედან დაბლოკილი, აი, დასავლეთის იმპერიალისტების მიერ დაბლოკილი, რომ 9 აპრილი ზვიარ გამსახურდიას მიერ აღდგენილი საქართველოს დამოუკიდებლობა არ უნდა იყოს ნახსენები და აი აქ არის მთელი მთავარი კითხვები. აი ამ იდეას, რომელსაც ემსახურა ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა, ალბათ აქვთ დაბლოკილი. და მესამე კიდევ, შეიძლება თქვენ არ იცოდეთ, მაგრამ თბილისის საერთაშორისო აეროპორტს, აეროპორტისთვის სახელწოდება რომ მიენიჭათ ზვიად გამსახურდიას, საქართველოს პირველი პრეზიდენტის, მე ძალიან კარგად ვიცი, ეს მე მომიყვა ბატონმა კახა კუკავამ, პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერმა. მაშინ იყო თბილისის საკრებულოში და ძალიან იბრძოდა ამისთვის, რომ დარქმეოდა ზვიად გამსახურდიას სახელი. ყველაფერი უკვე მოგვარებული იყო, შიხიაშვილი იყო მაშინ საკრებულოს თავმჯდომარე, მოგვარებული ქონდა იმ კუთხით, რომ კახას ხარდაჭერას დაჭირდათ რაღაც კანონ პროექტების მიღებაში. დაგიჭერთ ხარს თუ ზვიად გამსახურდიას სახელს მიანიჭებთ თბილისის აეროპორტსო. აი ესე იყო და ამ დროს დათანხმება მოხდა, დათანხმდა შიხიაშვილი, არ გასულა ორი დღე და სასოწარკვეთილი დაბრუნდა ბატონი შიხიაშვილი, პირდაპირ ბიძინალ ბრძანებით დაიბლოკა ეს თემა. და დღეს საქართველოს პირველი პრეზიდენტის სახელი, მამათქვენის სახელი, რომელმაც ფაქტიურად ორასლოვანი საქართველოს დამოუკიდებლობა აღუდგინა ქვეყანას, იცით რა დონეზეა საუბარი, 200-300-სლოვან დამოუკიდებლობის აღდგენაზე ლაპარაკი, აი დავით აღმაშენებელის და გიორგი ბრწყინვალის მერე არავის არ გაუკეთებია, ამ ხელა მოვლენაზეა ლაპარაკი. და ასეთ პიროვნებას, ასეთი პიროვნების ქუჩა არ არსებობს თბილისში, ერთი სანაპიროს უწოდეს სამათხორო და იმასაც ცოცხალი თავით არ აწერენ ზვიად გამსახურდიას სახელს. აი ეს კითხვები თქვენ როგორ არ გიჩნდება? და როდესაც ამ რეჟიმის მხარდაჭერისკენ მომიწოდებ მე, რომელმაც მთელი ცხოვრება აი ამ იდეა შევწირე, როგორ შეიძლება მე დაუჭირო აი ამ ჩვენი, აი ამ იდეის მკვლელების პარტიას მხარი? ეხლა გეკითხებით მე თქვენ, ხო უნდა ამაზე უნდა გაეც, ამას უნდა გაეცეს პასუხი, უნდა გაგვცეთ კაცო პასუხი. და საერთოდ ერთი რამე იცოდეს ყველამ რა, ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა არ არის ერთი რომელიმე ოჯახის ის საკუთრება, ეს არის ქართველი ერის საკუთრება. ეს ხალხი, ერთი არის საქართველოს პირველი პრეზიდენტი და ეროვნული გმირი, მეორეა საქართველოს ეროვნული გმირი და ძალიან დიდი ეროვნული გმირი, ისეთი რომ ქეთევანწარმებულის მერე რო არ ყოლია საქართველოს. ხო, და ეს ეკუთვნის მთლიანად საქართველოს და მათზე რაღაც მათი სახელის ხსენების უფლება, მორალური უფლება გვაქვს იმ პიროვნებებს, ვისაც მთელი ცხოვრება გვიბრძოლია და აი ერთი წამით არ გვიღალატია ამ იდეისთვის. აი ამ ხალხს აქვს ამის უფლება და არა შვილი იქნება ბიჟაშვილი თუ მამიდაშვილი, რომელიც ყოველდღე დღეში ადგილ ღალატობს. ეს არის გიორგი ღალატი, რასაც თქვენ ახლა ავრცელებთ გაზეთალიაში, ეს არის სამარცხინოს აქციელი. ძალიან მინდა რომ ეს არ მინდოდა რომ ეს მომხდარიყო, ყოველთვის ვიკავებდი თავს, მაგრამ როდესაც წითელი ხაზი იკვეთება, იქ პასუხი უნდა გაეცეს ყველაფერს. ეს არის ძალიან სამარცხინოს აქციელი და ჩვენ ამას არასოდეს არ ჩავყლაპავთ და სირცხვილი მართლა, რომ ვაი იმ ქართველს,
ვაი მიდიალისტ იმ ზვიადის და მერაბის მოფეს, ვინც მართლა აი ნაცკოცურ კოჰაბიტაციას დაუჭერს მხარს. სირცხვილი ეგეთ მამულიშვილს. ეს არის ჩემი ბოლო სიტყვა და კიდევ ვიმეორებ. ველოდები, გიორგი გამსახურდიან, პასუხი უნდა გასცეს აი ამ სამ შეკითხვას. ამ თავარ სამ შეკითხვას. თუ არა და მოამოიღებ საერთოდ ხმას ბიძიკო და ჩაეწერე ქოცების პარტიაში, მორჩა რა. მართლაც დიდებული ნათქვამია კონსტანტინეში რა, ესე იგი გენი ისვენებსო რა, გენი ისვენებს მართლაც. ზვიად კონსტანტინეს და ზვიადის შემდეგ გენი ისვენებს ხალხო. მადლობთ ყურადღებისთვის.